ობამა სექსუალური უმცირესობების ქორწინებას მხარს უჭერს ამ შესახებ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ტელეკომპანია ABC-ს ეთერში ისაუბრა. ობამას განცხადებას რესპუბლიკელთა პრეზიდენტობის კანდიდატი მიტ რომნი არ ეთანხმება. გელაპის ბოლო გამოკითხვის მიხედვით ამერიკელთა 50% სექსუალური უმცირესობების ქორწინების მომხრეა, 48% კი წინააღმდეგი. ამერიკელ უმცირესობებს თანაბარი უფლებები უნდა ჰქონდეთ. გეების ქორწინების საკითხთან დაკავშირებით მე თავს ვიკავებდი, რადგან ფიქრობდი, რომ სამოქალაქო კავშირები საკმარისი იქნებოდა. სენსიტიურად მივიჩნევდი ამ ფაქტს. რამდენიმე წლის განმავლობაში ამ თემას განვიხილავდი მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან. იმ დასკვნამდე მივედი, რომ გეი წყვილებს ქორწინების უფლება უნდა ჰქონდეთ. ქორწინება მამაკაცსა და ქალს შორის ურთიერთობაა. ამ საკითხთან დაკავშირებით სხვადასხვა აზრიც არსებობს. ეს თემა ძალიან სენსიტიურია, მაგრამ მე ჩემს პოზიციაზე ვრჩები და ეს მრავალჯერ მითქვამს.